მოგესალმებით მეგობრებო, ვიდეო გაწყდა და ამიტომ თავიდან აღარ ამოვიღე დღის არკანის ენერგია. გეტყვით, რომ დღეს არის 14 ივნისი და ჩვენ ვნახავთ დღის არკანს, რა ენერგიებში ვიქნებით დღეს. დღევანდელი დღის ენერგიები, ეს არის შემეცნებითი ენერგიები. დღეს დატვირთული იქნებით გონებით. დღეს შეგიძლიათ და კარგი იქნება დროს თუ დაუთმობთ შემეცნებას, გონების განვითარებას, საკუთარი თავის შეცნობას და ამაღლებას. მოიძიოთ საინტერესო ინფორმაცია, ის რაც თქვენ გაინტერესებთ. ნებისმიერ ჭრილში შეიძლება იყოს ეს განხილული დღევანდელი დღის ენერგიები. შეიძლება გაინტერესებდეთ მაგიური თვალსაზრისით, შეიძლება გაინტერესებდეთ რაიმე შემეცნების თვალსაზრისით, ამიტომ დაკავდით იმით, რაც გაინტერესებთ. გონებას ნუ დაასვენებთ დღეს. დღეს არის ზრდის დღე, გონების ზრდის დღე, შემეცნების ზრდის დღე, როდესაც ქვეცნობიერი მეტად აქტიურია. ინფორმაცია, რომელიც უნდა მიიღოთ გარედან, ინფორმაცია, რომელიც ნებისმიერი სახით შეიძლება მიიღოთ, ეს იქნება ინტერნეტით, ეს იქნება წიგნით, არ აქვს მნიშვნელობა, მაგრამ არ იყოთ პასიურ მდგომარეობაში დღეს. კარგი იქნება ახალი იდეებისთვის, თუ რაიმე სასარგებლო ახალი იდეა მოგივათ, რომელიც დაუშვათ თქვენ აქამდე ფიქრობდით რაღაცის განხორციელებას, რაღაცის დაწყებას და მოგივათ ამასთან დაკავშირებით რაიმე იდეა, აუცილებლად ჩაინიშნეთ, ჩაიწერეთ, რადგან ეს დღევანდელი დღის ენერგია იქნება ის ენერგია, რომელიც ამ დღეს მოსული იდეა აუცილებლად იქნება წარმატებით განხორციელებული. შესაბამისად, მიაქციეთ ყურადღება თქვენს იდეებს. რამოდენიმე იდეა შეიძლება მოგივიდეთ და ჩაინიშნეთ ეს, შემდეგ გადახედეთ და თქვენთვის პრიორიტეტული რომელიც იქნება და ხელსაყრელი შემდეგ იმას გამოიყენებთ. სულიერად ზრდის დღე არის. იყავით დღეს თუ შეძლებთ, რა თქმა უნდა, და ამის შესაძლებლობა გექნებათ, განმარტოებით საკუთარ თავთან.